Ასის დროა. ვერ გამწოლა, თუმცა შეკრას აგრძელებს. აი ორ ფეხბურთელს გვერდი ავარა, დარტყმა შეუძლია უკვე აქედან დაარტყა და ერთი გოლი გაიტანა. ყაზაიშვილი გატანილი გოლის ავტორი. ვიტესი გადის წინ აიაქსთან შეხვედრაში. ბრავო ვაკოს. ჯერ საიდან წამოიღო ბურთი, არ დაკარგა, იბრძოლა ბოლომდე, თითქმის ურთულესი ბურთი, დაკარგული ბურთი მოიგო და გაიტანა გოლი სილესენის კარში. წაეხმარა რიკოშეტიც, მაგრამ ეს არაფერს არ ცვლის. 1-0 ვაკომ დააწინაურა ვიტესი. ბრავო ქართველს. ისევ გაუტანა აიაქს ღაზაიშვილმა. პიტერ ბოში ძალიან მშვიდად შეხვდა გატანილ გოლს, თუმცა ნაყოფილი იქნება რა თქმა უნდა. აი აქ კინაღამ დაკარგა ბურთი ყაზაიშვილმა, თუმცა იბრძოლა და დაიბრუნა. საბოლოოდ კი ყველაფერი დააგვირგვინა ამ მარცხენა ფეხით ზუსტი დარტყმით. გაუმართლა ხო, მაგრამ დარტყმაც კარგი იყო. გაუმართლა, მაგრამ იქამდე იმდენი რამ გააკეთა, იშრომა, რომ დაიმსახურა ეს გოლი ქართველმა. ძალიან კარგი, 1-0. მეოთხე გოლი ყაზაიშვილისთვის მიმდინარე სეზონში. გვიჩვენებენ ჟოელ ველტმანს, სწორედ მას მოხდა ყაზაიშვილის დარტყმული.